მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვსაუბრობთ უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე. უკრაინის პრეზიდენტმა გუშინდელი დღე 16 თებერვალი უკრაინის ერთიანობის დღეს გამოაცხადა. მანამდე კი რამდენიმე დღის განმავლობაში ამერიკული დაზვერვის მონაცემებით იგულკვევა მედია საშუალებებში ვრცელდებოდა ინფორმაცია რომ 12 სწორედ ეს 16 თებერვალი გახდებოდა თავდასხმის დღე. რამდენიმე თვიანი დაძაბულობის ფონზე თქვენ როგორ შეაფასებდით თქვათ გუშინდელ დღეს, რა აჩვენა ამ დღემ კონკრეტულად უკრაინისთვის, უკრაინელი ხალხის და რა მნიშვნელობა აქვს თვითონ ამ ერთიანობის დღეს როგორც სიმბოლოს. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი რამეები ხდება დღეს მსოფლიოში, ჩვენს სამესობლოში და ჩვენს სამეგობროში უკრაინაში და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ცნობილი გამოწვევა ყველასთვის და პირველ რიგში საქართველოს. არა, შენ რა ვიხარ ვერ გავიგე. უკრაინასთან ერთად. თუ ვინმესთვის არის გამოწვევა და ეს არის უკრაინა, მეორე რა თქმა უნდა არის საქართველოს ერთი დაგევი. ამიტომ ამ ფონზე ბუნებრივია ყველაფერი რაც ხდება ჩვენს მნიშვნელოვანია. პირადად მე დარწმუნებული ვიყავი, თუმცა რა თქმა უნდა რუსეთისგან შეუძლებელია რამე ლოგიკური ნაბიჯი დაინახო, ხვალ შეიძლება აი დღეს ხო ვითომ განიმოხდა ვითარება, მაგრამ ხვალ ან ამაღამ შეიძლება ომი მაინც დაიწყოს, მაგრამ მე ყოველთვის დარწმუნებული ვიყავი და ვამბობდი ყველგან და ალბათ თქვენთანაც რომ ივლისამდე ვერ ხედავ რუსეთის მიერ აუცილებლად ომის დაწყების აუცილებლობას, იმიტომ რომ ის მაინც დაელოდებოდა და დაელოდებ ალბათ მაინც ასე ჩანს ნატო სამიტს მადრიდში, რათა შემდეგ უფრო ხელფეხი გაეხსნას და უფრო თამამთქვას რომ მე გელოდებოდით, მე ამას ვაპირებდი და ქვია თქვენა ვერ დაინახეთ, ვერ შეიგნეთ ბრალებში ბუნებრივია ყველაფერი ეს და ამიტომ მე და ვიწყებ რაღაცას და ალბათ უფრო მე მგონი არც აგვისტოში და არც ზაფხულში არ აწყობს ომი, მაგრამ უფრო რეალური იქნებოდა მაშინ. მიუხედავად ამისა, ამერიკის შეთმოცადება ძალიან ეფექტური ცვლა გააკეთა პრაქტიკურად ცეცხლით ცეცხლ შეეწინააღმდეგა აგრესიით აგრესიას და პრაქტიკულად რუსეთი აი თუ შეიძლება ასე რუსეთი თავი შეყოდა, შეძრა მის მიერ დაგებულ ხაფანგში ამერიკის წინააღმდეგ, დასავლეთ წინააღმდეგ და ამერიკამ აი თუ შეიძლება ბოდიხელო შეტენა პირდაპირ მის დაგებულ ხაფანგში. ამა დაიწყიობი თუ დამწყები ხა. და იცოდა რა კარგად, ახლა მე თუ ხედავდი ლოგიკურად ბუნებრივი ამერიკა უფრო კარგად ხედავდა, ის არ იყო დამწყები ომის. და რუსეთს მოუწია ნაბიჯის უკან გადადგმა, თუმცა ის აგრესიული, არანაკლებ აგრესიული გახდა. სწორედ დღეს, აი ახლა ამ წუთში, ამ საათებში ჩვენ რომ ლაპარაკობთ, ვრცელდება რუსეთის პასუხი ამერიკის შეერთებულ შტატების მიმართ, რომელმაც ორი კვირის უკან მიწერა რუსეთ თავი მის წერილზე, მის აგრესიულ წერილზე პასუხი და შესაბამისად ახლა რუსეთმა გამოაქვეყნა მისი პასუხი ამერიკელების მიმართ, სადაც უარყოფითადა შეფასებული, რადიკალურად და კატეგორიულად უარყოფითა შეფასებული ამერიკის შეერთებული შტატების პასუხი რუსეთის მოთხოვნაზე, არც ერთ პოზიციაში არ ეთანხმება, ანუ კონფრონტაციას აღრმავებს. როგორც აშკარად ჩანს, ჯერჯერობით ომზე ლაპარაკი არა, იმ წერილში დღევანდელ პასუხში ცოტა დაცინვითაც კი მოიხსენიებს ამერიკას, რომ აი თქვენ რომ ომს აცხადებთ, ამას არ დაეს ომი, მაგრამ რა თქმა უნდა რუსეთმა სპეციალურად აწია ტემპერატურა ომის შანტაჟით, რათა მაქსიმალური მიიღო, მაგრამ ვერაფერი ვერ მიიღო. მაგრამ ჯერჯერობით რა თქმა უნდა მაინც ვიდრე თენის წელიწადი ალბათ იქნება დაძაბულობა, ნატო სამიტი მერე რა იქნება, როგორ იქნება რუსეთის თავარი ამოცანა დაარდაუშვას, გამორიცხოს, კატეგორიულად გამორიცხოს უკრაინისა და საქართველოს ნატოში გაწევრიანება. ეს არის მისთვის თუ შეიძლება ასე თქვას ეგზისტენციალური მდგომარეობა, ეგზისტენციალური მოთხოვნა, ამიტომ თელი მსოფლიო მზად უნდა იყოს რაღაც ფორმით თავიდან აიცილოს აი ეს რუსეთისას გამწარებული, აი დაჭრილი დათვი როგორ საშიშია, ვიდრე ჯამთელი დათვი, დღეს აი ეს მომენტია. რუსეთი ყველა პოზიციებს კარგავს, ყაზახეთშიც კი თუმცა გაძლიერდა გარკვეულწილად, მაგრამ დაინახა რომ სუსტდებოდა და იმიტომ მოუწია ჯარების და კუთების თამაში. ბელორუსიაში პრობლემები აქვს და ერთ ადამიანზე ჩამოკიდებული მისი გავლენები ბელორუსიაში, მთელი ბელორუსული ხალხი წინააღმდეგია. ყარაბახის მოვლენების შემდეგ აშკარად ჩანს რომ თურქეთი გაძლიერდა კავკასიაში და მისი გავლენები სუსტდება, ვიდრე ძლიერდება. აფონზე ყველაფერზე რუსეთს ხო არაფერი არ დარჩენია, გარდა იმისა, რომ აგრესიაზე არ გადამიდეს. და სწორედ აქ არის საკიროა დასავლეთის სოლიდარობა, მათ შორის საქართველოს სოლიდარობა, რათა არ შეუწყოს ხელი რუსეთს აგრესიას ერთი მხრივ და ხელი შეუწყოს რუსეთის ბუნებრივ დასუსტებას. ასე ისედაც ხედავდა, რომ მისრიალებს ქვემოთ ადამიანი, რომ არ უნდა შეუშალო ხელი ისრიალოს, ვიდრე არ გადავარდება ბოლომდე. დიახ, ბატონო პატა, ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ კონკრეტულად საქართველოს მხრიდან სოლიდარობის და მხარდაჭერის ფორმებსა და ასე ვთქვათ, განვლილი დღეების განმავლობაში გამოხატულ პოზიციებზე, თუმცა თქვენ ახსენეთ ერთგვარად რას ეწინააღმდეგება რუსეთი და სად გადის მისთვის ასე ვთქვათ უსაფრთხოების გარანტიები, არაერთ საერთაშორისო
ქვეყანასთან წარმომადგენელთან ოფიციალური ვიზიტების მოლაპარაკებების განმავლობაში ახსენა და ასე ვთქვათ გაჟღერდა არაერთხელ ინფორმაცია, რომ რუსეთი ეწინააღმდეგება ნატოს გაფართოებას აღმოსავლეთით. შესაბამისად საინტერესოა თქვენთან ერთად კიდევ ერთხელ გადავხედოთ თუნდაც საფრანგეთის პრეზიდენტთან შეხვედრას, ასევე საინტერესოა გერმანიის კანცლერთან შეხვედრას, რა შთაბეჭდილება და რა პოზიციები გააჟღერეს ამ შეხვედრების შემდეგ მათ, თქვენთვის რა იყო ყველაზე დასამახსოვრებელი? Ну, მოგესწრებათ, ახლა რუსეთი პრაქტიკულად სახელმწიფოს ელაპარაკება, დაიწყო ამერიკი, თვითონ დაწმებულია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არის წამყვანი სახელმწიფო ნატოში და მიაჩნია, რომ თუ ამერიკა დაიყოლია და თუ ამერიკა შეაშინა, რომ დაიყოლია რა. რუსეთი თვლის, რომ ბაიდენი სუსტია და ეხა კაი დრო არის, მერკელი როცა ძლიერი, მერკელი წავიდა, იქ ახალი ხელისუფლება გერმანიაში, საფრანგეთში წინა საჩვენო კამპანია და ეხლა დაძაბულობა არ აწყობს, იმას აქვია მაკრონს, იმიტომ რომ კენჩიკრის მეორე ვადაზე, ამ ფონზე რუსეთმა გათვალა, გამოთვალა კომპიუტერით იმით ამით, რომ აი ახლა ყველაზე კაი დროა და დაარტყა, რათა გაეგდებინებინა ხელიდან უკრაინა და საქართველო. რუსეთის გათვლით, მაგრამ არ გამოუვიდა, თუმცა რა თქმა უნდა შეტორტმამდა დასავლეთი, ამერიკა პრინციპულია და რუსეთმა დაინახა ალბათ, რომ შეიძლება საფრანგეთი და გერმანია მერყეობდნენ და აქ უფრო მეტი მართულით მუშაობს. დააკვირდით, ამერიკასთან ეპისტოლარული საუბარი, ეპისტოლარული, რატომ? იმიტომ რომ მე გამოაქვეყნოს. გააგზავნა წერილი, გამოაქვეყნა. აი ხა დღევანდელი პასუხები, ჯერ კიდე ამერიკას ჩასული არა, თუ შეიძლება ასე ითქვას. 2 საათის უკან სელივანმა, ამერიკის შეკუთვების ელჩმა მოსკოვში მიიღო წერილი პასუხები და უკვე გამოაქვეყნა რუსეთმა, უკვე დევს ინტერნეტში. და ამიტომ წერილობით არ ელაპარაკება არც საფრანგეთს და არც გერმანიას. ჩანაწერს ხო რა გამოაქვეყნებს? ანუ აშკარად ჩანს, რომ მისთვის მთავარი არის ყველაზე სერიოზული მოწინააღმდეგის კისრის მოგერხა, როგორც არის ამერიკა და წერილებს აქვეყნებს და ფრანგებს და გერმანელებს ელაპარაკება შეხვედრებით, ურთიერთობებით, გზელმაგიდასთან, ასე შემდეგ და ამით გაკოლწილად მე ახლა გზელმაგიდეს ვახსენებს, არაფერი ამას მნიშვნელოვანი არ არის ამ შემთხვევაში, უფრო ირონიულად ვახსენე, მათ დარწმუნებულია, რომ ფრანგები და გერმანელები წამოსვლელნი არიან მე დათმობაზე, რომ ევროპაში არიან და კონტინენტური ევროპაა და მათთვის მნიშვნელოვანია ევროპასთან, თუ შეიძლება ასე ითქვას, ევროპას ეს უფრო ეშინია თქვათაზე რუსეთის, ამ ფონზე მის უფრო მნიშვნელოვანი ამერიკელებისთვის კისრის მოგრეხვა და ამერიკა გერმანიამაც და საფრანგეთმაც, რომელიც არის მინსკის საშუალოშია და ნორმანდიის ოთხეულის წევრები, მათ უკვე გარკვეული მუშაობა ჩაატარეს უკრაინასთან. ანუ შეეცადნენ, მოესინჯათ, მზად არის თუ არა უკრაინა, თქვია, რომ შეასრულოს მინსკის შეთანხმებები, სადაც კაფიოთ არის გაწერილი დონბასის მეტი ავტონომია, დონბასის სტატუსი, რასაც მოითხოვს რუსეთი, რათა მერე თუ უკრაინა მისცემს დონბას სტატუსს გარკვეულწილად, შენ უფრო იოლი იქნება ში და უკრაინის საქმეების არევა. 500 დღევანდელ პასუხში, რასაც გამოქვეყნებულია და უკვე გავრცელდა, რუსეთი მთლიანად ფელტე პასუხობას აკისერს ში და უკრაინულ პრობლემებს, პოლიტიკას. რა ჩვენ გვეხება, ალბათ ვილაპარაკებთ, ანუ თუ არა სხვა დროს ვილაპარაკო. ანუ აშკარად ჩანს, რომ სულ ეძებს ხელებს, საფათურებს ში და უკრაინის პოლიტიკაში. დაბრალებს, რომ ისაც მოხდა დონბასში, ისაც მოხდა ყირიმში, აი ეს 1-2 საათის ამბავის ტექსტზე გელაპარაკებით. ეს ყველაფერი ში და უკრაინულ პრობლემებია. და ნოგონია, კაფრშუაში არ არის უკვე რუსეთი. აქ უკრაინა რაღაცები შეეშალა, რაღაც გადატრალებები მოხდა, რაღაცა რევოლუციები მოხდა და ამიტომ უკრაინა პასუხიაგო დონბასის და უკრაინა პასუხიაგო ყირიმის სახით. აი ესეთი უტიფარი თავფეთური პასუხია რუსეთს თავის წელში. ანუ აშკარა ჩანს, რომ ის ეძებს პრობლემებს ქვეყნის შიგნით. ამიტომ თქვია, საჭირო არის კაფიოდ გამოკვეთილი იყოს შიდა რესურსების სიმძლავრე, სიმყარე, რათა სახელმწიფოში რუსეთმა ვერ იპოვოს გარკვეული გავლენები, როგორც დღეს ეძებს და პოულობს უკრაინაში, რომელიც არ არსებობს, მაგრამ პოულობს, იმიტომ რომ უნდა რომ იპოვოს. დიახ, ბატონო, საინტერესოა თქვენ სწორედ აღხსენეთ ეს საკითხი დაძაბულობის ფონზე, საინტერესოა ასევე რუსეთის დუმის დადგენილება, რომლითაც პრეზიდენტ პუტინისგან დონეცკისა და ლუგანსკის ეგრეთ წოდებული სახალხო რესპუბლიკის დამოკიდებულების აღიარებას ითხოვს, თქვა რა რამ განაპირობა ამ წინადადებას სწორედ ახლა ინიცირება, საინტერესოა და რამდენად შეგვიძლია პარალელის გავლება რუსეთის ქმედებებთან 2008 წელს, როდესაც საქმე ჰქონდა ამჯერად საფრანგეთისა და აფხაზეთის რესპუბლიკის აღიარების შესახებ. იმ პერიოდში უკვე მედვედევზე გვაქვს საუბარი, როდესაც ანალოგიური თქვა დადგენილება არსებობდა. რა კავშირია, შეიძლება თუ არა სწორედ პარალელები გავალოთ?
ამორუ აი თარიღში. მშვენიერი კითხვა არის, მშვენიერი კითხვა საფრთხე ჩარევას ნაკლებ ყურადღებას მაქცევ. თუ ეს არ არის არსებითი მნიშვნელობანი, მაგრამ და კარგადაც რუსული პოლიტიკა, ეს არის ხმელთაშუა ზღვის კითხვა, იმაზე არის თორე პუტინი საქართველოს მტერი, როცა მე ვამბობ რუსეთია საქართველოს მტერი და ერთი ადამიანი ვერ შეიძლება იყოს, ეს არის როგორ კარგად თამაშობენ, ინაწილებენ როლს რუსეთში სხვადასხვა ინსტიტუტები და სხვადასხვა სტატუსის მატარებელი ინსტიტუტები, რათა გააძლიერონ რუსული იმპერიალისტური პოლიტიკა. აკ ხოთა 2008 წელი რო გავიხსენოთ, იქ ჯერ აფხაზეთმა და სამხრეთ ოსეთმა ეგრე თქვია, თავიანთ ეგეწოდებული დეფაქტო პარლამენტების სახით მიმართეს რუსეთს, რომ თუ შეიძლება გვაღიარეო. ამას მოყვა უკვე დუმის, როგორც დუმის ისე თქვია, ზეზაქვია მანდატ კიდე არის თავისთავად მას ეძახიან, რა ქვია, რაღაც მეორე ზედაპალატა, დუმის ზედაპალატამ, ქვია, მოახდინეს სენატორებს ეძახიან თავისთავად, მოახდინეს ინიციირება ინიციატივისა, რომ მაშინდელ პრეზიდენტს მედვედევს ეღიარებინა აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა, რამ ვინაიდან და რატო, იმიტომ რომ აფხაზეთიდან სამხრეთ ოსეთიდან შემოვიდა თხოვნა, დაახლოებით მომენტი იყო. ამ ტიპის არაფერი არ მოხდარა ეხლა დონბასში. დონბასის არანაირ თვით წარმონაქმნას, თვით მართვია რაღაც სტრუქტურებს არ მიუმართავთ რუსეთისათვის, ეს მე მგონი არის უბრალოდ თამაშსა ადგილი, რათა ისე როდის მოხდა ესა, როცა კუცინა კითხვა გამომდინარე, როცა დაეს მოკითხვა, როცა გერმანიის კანცლერი იყო მოსკოვში, ის გაოგდა საერთოდ და კატასტროფა უწოდა ამას. ანუ კარგად მოარტყეს, თუ შეიძლება ასე თქვას, ნერვულ წერტილში გერმანელებს ეს პოზიცია, რომ აი დუმამ ეს მიიღო, ანუ კიდევ უფრო აძლიერებენ დაზაბულობას. ესე ესკალაციის საკმაოდა ნაწილია. იმიტომ რომ თუ მე მგონია რომ თუ წავა რუსეთი აღიარებასე და ამას წინ არაფერი არ დაუდგება, როგორც სამხრეთ ოსეთი აღიარეს და აფხაზეთი და მოკიდებულობა რატო არ დაღიაროს, მაგრამ ჭირდება თუ არ ჭირდება დღეს რუსეთმა როს გააკეთოს, ამით ამ ბევრ ამეს აფუჭებს ჭარებში მისთვის, იმიტომ რომ მაშინ მისკის შეთანხმებები ჩერდება და თავდება ისტორია. торо история თავდება რომ როგორც კი მან აღიარა სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა საქართველო არ შემოქცეულა, არ დანგრეულა, განაგზობს განვითარებას, უბრალოდ ეს პრობლემა როგორც არსებობდა, ასევე არსებობს. ასევე როგორც კი აღიარებს ამ მხარეების დამოუკიდებლობას, ამიტომ რუსეთი გავლენას ვეღარ ახდენს უკვე უკრაინაზე და უკრაინა არ ჩამოიქცევა, არ დაიშლება, როგორც უკანონოდ მოქმედებს დღემდე რუსეთი, ასევე უკანონოდ იმოქმედებს საბოლოო ჯამში ბერკეტები ზემოქმედებისა მას მას უთავდება. წარმოიდგინეთ, რომ რუსეთი გამდიარ. ბატონო, დადიახ, სასაუბრო ძალიან ბევრია და ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ, ასე თქვა, სხვადასხვა გადაცემის ფარგლებში საუბარს, თუმცა კონკრეტულად სანამ დღეს ამოიწურება ჩვენი ეთერის დრო, აუცილებლად უნდა გკითხოთ, თუ სად არის საქართველო, რა სახის სოლიდარობის და მხარდაჭერის ასე თქვა ფორმები და გამოხატვები არის ირგვლივ სოციალური მედიით, პირისპირ შეხვედრებით თუ სხვადასხვა საჯარო განცხადებით. ებით რას ხედავთ, სად არის საქართველოს დღეს? ეს ამბავი უკვე როგორც ექსპერტები, პოლიტიკოსები ამბობენ, არ შეეხება მხოლოდ ორ ქვეყანას, უკრაინას და რუსეთს, არის ასე ვთქვათ ამერიკის, ნატოს, დასავლეთ ევროპის ქვეყნებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, შესაბამისად საინტერესოა როგორ შეაფასებდით საქართველოს პოზიციებს. აი საქართველოს არც და არა, თავის რადარებზეც კი არა. საქართველოს მთელი პრობლემა ისიც რაშია, რაღაცა საქართველოსში ეს ადამიანები, რომლებსაც ბევრი წარმოდგენა არ აქვთ, რა ხდება გეოპოლიტიკურ გაზობილებაში, გონიათ რომ თუ საქართველოს, ქვია, როგორც კი რუსეთი მიხედავს და მოაგვარებს უკრაინასთან, მე მოუბრუნდება საქართველოს. ნუ რა უკაცრავად, ბატონებო და ქალბატონებო, ჯერ რუსეთმა საქართველოსა მოაგვარა ვითარება და მე მიუბრუნდა უკრაინას. აი რუსეთი ოცნებობს, აი რუს ყარსობს ქართული ოცნება, არსობს რუსული ოცნებას. აი რუსული ოცნებობს, რომ უკრაინა აქციოს საქართველოს. აი როგორ დაბეჭავებულია ეს საქართველოს ხმას ვერ იღებს და თავ საკუთარ ჩრდილს ეშინია და ბალახების ქვემოთ იმალება და წყალზე ჩუმია, აი ასეთი უნდა გახადოს მას უკრაინა. ანუ მეორე სერია, რასაც ახორციელებს უკრაინა, უცეთ უკვე უკრაინის მართებაში. რას ვაკეთებს საქართველოს? საქართველოს და თანას ამავე დროს მაგალითად იგივე კომახიძემ თქვა, რომ რას გვერჩიტო ჩვენო, ჩვენ რამოდენიმე სახელმწიფომ დაწერა, მიიღო რეზოლუცია და მათ შორის საქართველოს და ნუ რას უკაცრავად ასევე კომახიძესთან, რამოდენიმე სახელმწიფოში არ შედის საქართველოს. საქართველოს შედის ერთადერთ სახელმწიფოში. საქართველოს ერთადერთი სახელმწიფო უკრაინასთან ერთად სულ ორნი არიან, რომელიც მიიღო რუსული ახალი იმპერიალისტური დარტყმა. პირველად ჩვენ მივიღეთ 2008 წელს
და ეხლა მიიღო 91 წლების კონფლიქტი, სულ სხვა პერიოდი არის დაშლის საბჭოთა კავშირის კონფლიქტები, 2008 წელი არის უკვე ახალი იმპერიული კონფლიქტები. სხვადასხვა თქმა უნდა, ვიცი ტანჯებ ადამიანები დევნილია და ვის სახლებს იკარგება, მისთვის მნიშვნელობა არ აქვს. რაფორმი წაართვენ მას სახლს და ეს უბედურებები სხვა სეგმენტია, მაგრამ რუსული პოლიტიკა ახალია 2007 წელს დამოკიდებული. აი ამ უკრაინამ გაუძლო პირველ და უკრაინამ გაატარა პირველი 90 წლების კრიზისი და მეორეს მხარ გაუძლო. აი დღეს ჩვენ და რუსეთი უკვე ვართ ერთ სიტუაციაში. ანუ რას უნდა აკეთებს საქართველოს? უნდა ამბობდეს ყველგან, ყოველ წუთს, წუთ ყოველ წამს, რომ ისაც ხდება უკრაინაში, ეს მოხდა საქართველოში. ეს არ არის ქართულ-რუსული პრობლემა. ეს არ არის უკრაინა-რუსეთის პრობლემა. ეს არის რუსეთის იმპერიალისტური პროექტი, რაც სოფლიო უნდა დაინახოს და ხედავს. ამდროს სოფლიომ დაინახა და ჩვენ ჩუმათა ვართ. ჩვენ ჩვენი სიჩუმით ვაძლიერებთ რუსულ რუსულ ნარატივს, რუსულ არგუმენტს. რუსეთი ამბობს, ნახეთ საქართველოს გაჩუმებული თავის საკუთარ ჩრდილზე შინიათ. ნატოზე ხმას არიღებს, არაფერზე ხმას არიღებს. არ უნდა ამას ნატო, რატო ჩვენი ცხვირში ძალით ნატოს საქართველოს დაახლოებით ესე დამოკიდებულება აქვს და ნატოსაც უჭირს ჩვენი დაცვა. იმიტომ რომ მართა ხმას არ ვიღებ. რას უნდა აკეთებს საქართველოს? უნდა შეკრა შავი ზღვის რაღაც უსაფრთხოების რაღაც გარკვეული ღონისძიება განახორციელოს თურქეთთან ყოველდღიურ კონტაქტები, იმასთან რა ქვია, რუმინეთთან, ბულგარეთთან, რომლებიც არის შავი ზღვის აუზი, ერთად შეიკრან, ერდოღანი ჩასული იყო, იმაში რა ქვია, უკრაინაში, ამდროს ჩაკაიქებოდა, რომ ჩასული იყო იგივე ჩვენი პრემიერ-მინისტრი, იქ დალაპარაკებოდნენ, რა ხდება, რომ უკრაინამ, თურქეთმა, ბულგარეთმა, რუმინეთმა, საქართველოს ერთად ხმა მოიღო ნატოზე. საჭირო ამ ტიპის ღონისძიებების განხორციელება. და ამ თუ ამ მიმართულებით, მაგრამ ამას გაკეთებული არა საქართველოს და ქართულოსნებას, საქართველოს და უკვე დიდი ფენომენია, ვიდრე ქართულოსნებაა. ქართულოსნებამ გაკეთებული ამბობდა რა.